Cartul bazarze, Qazaxori, dabal biujetiani, avia compania operirebas iqebs. Pirveli prena dges shesrulda. Kutaisis saertashoriso aeroportshi atiraudan pirveli pirdapiri regularuli reisit 150 saertashoriso vizitori chamoprinda. Ძალიან კარგი კომპანია. თქვენს მშვენიერ ქვეყანაში პირველად ვარ და საჰაერო მოგზაურობითაც კმაყოფილი ვარ. Ძალიან ვისიამოვნე, კომპანიას ნამდვილად კარგი სერვისი აქვს. Ფრენა COVID რეგულაციების დაცვით შესრულდა. Ამ კომპანიით მომავალშიც ვისარგებლებ. Რეისით კმაყოფილი ვარ. Tarifi საკმაოდ ბიუჯეტურია, რაც ხარისხზე არ მოქმედებს. Ვარ ჟურნალისტი და საქართველოსში ჩამოსვლას მომავალშიც გეკმაყოფილი ვარ. Avia compania Kutaisis mimartulebit da pirikit regularul preneps Qazaxetis sami khalakidan sheasruleps. David Aghmashenebli sakhelobis aeroportshi pirdapiri regularuli reisebi titoeul mimartulebaze qvirashi ori sikhshirit ganxortsialdeba. So our belief is the passengers. Guiharia rom operireba kartul bazarzets davitsqet. Vimedovnebt rom es ikneba tsarmatebuli. Tavari is aris rom prenebi sakmaot biujeturi tarifebit sruldeba, rats kharisxse ari mokmedebs da imedi gvaqs rom bevri kmaqopili mgzavri gveqoleba. Ratkomavda chven vagzelebt molaparakebas aviakompaniastan da covid regulatsiebis shemtsirebis fondze, aseve shesadzleblobas ganvikhilavt rom momoimatos reisebis da mimartulebebis raodenobamats. Ასევე მინდა გაგახაროთ და გითხრათ რომ ავიაკომპანია ვიზი არის რომელიც ოპერირებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ამატებს რეისებს მაისის თვეში ემატება რეისები რიგისა და დორტმუნდის მიმართულებით ასევე დაემატება კატოვიცესა და გდანსკის მიმართულებით რეისები ქუთაისის კომპანიის ბილეთები 200-300 ლარის ფარგლებში მერყეობს და ეს ძალიან დიდ სტიმულს მიცემს და შესაძლებლობას საერთაშორისო ტურისტებს და ამ შემთხვევაში ყაზახებს საქართველოს მოგზაურობაზე საინაუგურაციო ფრენასთან დაკავშირებით აეროპორტში მგზავრების დახვედრის ცერემონიალი გაიმართა. ღონისძიებას მხარისა და ქალაქის პირველი პირები დაესწრნენ. საერთაშორისო აეროპორტში კიდევ ერთი ახალი ავიაკომპანია იწყებს ოპერირებას. ეს გახლავთ ყაზახური ფლაიარისტანი, რომელიც სამი მიმართულებით იფრენს. ამას გარდა მაისისთვის შუა რიცხვებში ასევე ველოდებით რიგისა და ვარშავის რეისების დამატებას. ქუთაისის ახალი ტერმინალი ნელ-ნელა იკრებს ძალებს, როგორც იტყვიან და დარწმუნებული ვარო, აღნიშნულ ტერმინალში გვექნება ძალიან მაღალი კომფორტული მოსახურება ჩვენი ვიზიტორებისათვის და ქალაქი ემზადება ტურისტების დაკვეთის შესახვედრად. აღსანიშნავია, რომ ყაზახური დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანია უახლოეს მომავალში საქართველოდან მსოფლიოს სხვადასხვა მიმართულებით რეისების დამატებას გეგმავს.